ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე თამარ ჩუგოშვილმა გორში მედიის წარმომადგენლებს თბილისის საქალაქო სასამართლოს 6-თვიანი მონიტორინგის შედეგები წარუდგინა. ჩუგოშვილმა სასამართლო სისტემის გაუმართლობაზე ისაუბრა და ყურადღება მოსამართლეთა მხრიდან მოწმეების დაკითხვისას დაშვებულ სამართალ დარღვევებზე გაამახვილა. საიას მონიტორინგის თანახმად თბილისის საქალაქო სასამართლოში 2011 წლის ოქტომბრიდან მარტის თვემდე ჩატარებული 113 შემაჯამებელი სასამართლო პროცესიდან არცერთი გამამართლებელი განაჩენი არ ყოფილა. თამარ ჩუგოშვილის თქმით, მსგავსი ტიპის მონიტორინგის ჩატარება უახლოეს მომავალში გორის საქალაქო სასამართლოშიც იგეგმება. ინდივიდუალური მოსამართლის როლი და მნიშვნელობა სისტემის შიგნით უნდა იყოს ბევრად უფრო დიდი, ვიდრე არის ახლა, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ სისტემაში გარკვეულ დომინანტურ ჯგუფს, რომელიც იღებს ყველა მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას, აბსოლუტურად ყველას, და ინდივიდუალურ რიგით მოსამართლებს თითქმის არ გააჩნიათ არანაირი ბერკეტი იმისთვის, რომ ამ გადაწყვეტილების მიღების პროცესზე იქონიონ ზეგავლენა, რაც საბოლოო ჯამში ინდივიდუალური მოსამართლის დამოუკიდებლობაზე აისახება ძალიან ცუდად.